ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკი აწარმოეს საქართველოში პროგრამის ფარგლებში მცირე და საშუალო ზომის საწარმოებს საკონსულტაციო მომსახურებას გაუწევს. ამ მიზნით საქართველოსა და ევრობანკს შორის ურთიერთგაგების მემორანდუმი გაფორმდა, რომელსაც ხელი ეკონომიკის ministrმა და ევრობანკის რეგიონულმა დირექტორმა დღეს მოაწერეს. მემორანდუმი ითვალისწინებს ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის მხრიდან კომპანიების დახმარებას მეოთხე კომპონენტში, რომელიც ამ პროგრამაში ითვალისწინებს უცხოელი ექსპერტების და ახალი ტექნოლოგიების შემოტანის მხარდაჭერას კომპანიებში, რაც იმას გულისხმობს, რომ დამტკიცებული პროექტების ფარგლებში ევრობანკი დააფინანსებს ტექნიკურ დახმარებას კომპანიების მიმართულებით, რათა მათ უკეთესად შეძლონ თანამედროვე ტექნოლოგიების დანერგვა საქართველოში არსებულ საწარმოებში. Very important agreement, another important ძალიან მნიშვნელოვან შეთანხმებას მოვაწერეთ ხელი საქართველოს მთავრობასთან. ამ დროისთვის ეს შეთანხმება უკვე ძალაშია, რაც გულისხმობს იმ პროგრამის მხარდაჭერას, რასაც ეკონომიკის სამინისტრო საქართველოში ახორციელებს. EBRD მცირე და საშუალო ზომის საწარმოების ტექნიკურ დახმარებას და საკონსულტაციო მომსახურებას უზრუნველყოფს თავისი გუნდით, გამოცდილებითა და ექსპერტებით.